Etașia Metzgerhis, Tavari, sa informația, gamul și obosă pe cearcul, dar asta ne-a stat sahaum și dobizam de nimic o cetru nahaut. Ertiți Eliot Steupsi mai si sarciiden. Tapu pulta Dachsene, ba dașa ave bule biromlevit, androm de urnalubende, dar ave bule romelit Strasburg și Civis. Zola, usamartlovis, dictaturis. Da, cărnis interese, dictaturist în Anglia, cărnis interese, bizda se țavat, ovul turista pe la moment și istoria. Samhedru Aglomi, Kutaiși de Samrăț Alu Aglomi Tbilisi, Rodur Arinish ne dăm ochi de blobistrem. Parlamentul პირველი ხდომა ახალ შენობაში დეპუტატებს საქართველოს პრეზიდენტმა მიმართა. Დღევანდელ დღეს ყველა საზეიმო განწყობა აქვს და ამიტომაც არის ჩვენ სახელმწიფოს სიხარული აღბეჭდილი. Ერთი წელი სახალხო კრებისა და დემოკრატიული მოძრაობის მიერ ორგანიზებული არციის დარბევიდან გასული წლის 26 მაისს რუსთაველის რამზერზე შეკრებილი არციის მონაწილეები სამართალდამცველებმა ძალის გამოყენებით დაშალეს. Ოფიციალური მონაცემები დაიღუპა 4 ადამიანი, მათ შორის ერთი პოლიციელი დააკავეს და სხვადასხვა ვადით პატიმრობა მიესაჯა არციის ათეულობით მონაწილეს. Ერთი წლის თავზე ოპოზიციონერები სამები საკათედრო ტაძარში შეიდგნენ. Atobit tășave bol da patim rebuli de otchida go poliaset iaurietas tertmetizris otstaipsi mai sis acțiile ședegebi. Ertizris singani care boli mole ne biscamu sascel sa patim roșit gânde otstat schramet iadamiani ixtis. Pesic tabadat istuis otstai uxi mai si umzi mesi ședegi tasulda. Mas darbevis dros rezini srvat uia mohta da ertițilis gan malubashi toalze sami operația da sčirda. Pesic tabadat ze șarșan gancel umzi mes uteb stres u emociot verih seneps. Oazim zime isi coro me paralelura timisara toal situia ro mohta gavigoni gaskada ce mi toali da, hma gavigoni da, truiz uilis matra am trus gaskada mi toali da, da mi bnel da, hova am cal toalze. Heli ro mohista siskli da vinache, armt kiva, magra me gavacno bieru toali agaramak. 26 მაისის აქციის მონაწილეები და ლიდერები დღეს სამების საკათედრო ტაძარში შეიკრიბნენ. Დარბევიდან ერთი წლის შემდეგ ნინო ბურჯანაძე ამბობს, რომ დამოუკიდებლობის დღეს რუსთაველის გამზირზე აქციის გამართვა სწორი გადაწყვეტილება იყო. Ბრძოლა უსამართლობის, დიქტატურის და ქვეყნის ინტერესების, დიქტატურის წინააღმდეგ და ქვეყნის ინტერესების დასაცავად ყოველთვის და ყველა მომენტში სწორია. ეს იყო ქართული ხალხის ბრძოლა, ჩვენი ბრძოლა თავისუფლებისათვის. Pentru că ჩვენ გვინდა ქონდეს დამოუკიდებელი ქვეყანა და ჩვენ გვინდა ქონდეს თავისუფალი საზოგადოება. Barbarosoba სისასტიკე სამარცხვინო დანაშაული, ასე შეაფასა შარშანდელი დარბევა ქართული ოცნების ლიდერმა, რომელიც სამებაში პარაკლისზე მივიდა. Sirtsvili ara 21 საუკუნეში საქართველოში ხალხი თავისუფლებისათვის ბრძოლისათვის იბრძოდა. Sirtsvili ჩვენ ცხელისუფლებას რომ მოახერხა და ესე მოიხსნა საქართველოს ხალხს. Sustat ერთი წლის წინ რუსთაველის გამზირზე სახალხო კრების აქცია რამდენიმე გაფრთხილების შემდეგ წლის ჭავრით მხუთავი აირითა და რეზინის ტყუებით დაარბიეს. 2011 წლის 26 მაისის ღამეს ჟურნალისტებსაც გაუსწორდნენ დარბევის დროს მათ კამერებს არ თმევდნენ და გადაღების უფლებას არ აძლევდნენ. 26 მაისის ღამის დეტალებს ჟურნალისტების სტუდია მონიტორის მიერ გადაღებულ ფილმში იხსენებენ. Ასე დასრულდა შარშან ხუთდღიანი საპროტესტო აქციები. Გასული წლის 26 მაისის ღამის შედეგად 4 ადამიანი გარდაიცვალა. Უამრავმა სხეულის მძიმე დაზიანება მიიღო. Ბევრი მათგანი მომდევნო დღეების განმავლობაში დაკარგული იყო. 26 მაისის ღამეს დაზარალდნენ ის ჟურნალისტებიც, ვინც დარბევის დროს პროფესიულ მოვალეობას ასრულებდა და პროცესს ფოტო თუ ვიდეო კამერებით აფიქსირებდა. Veunem rău tăbdatul samitul să agreditația ați mac, mă gram, nu, șede gheama s-ar conda, midi tard, cât mă agat, pirule, este cu brat, ca uge, da, pirule, hălcheti, mă uhta, tavși. Jurnaliste, ps, umtro, ne camere, ps, artme, ne telepole, ps, aga ne mne situi, da, fizicul și urat, opas. Mă mesroles, otchcer, et halmesroles, zurkși, șem de gom, SPS nazi, uko, guia, hlude, bode, da, ori, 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 gasula, mohta, ce-mi sperze, ZDZ, da, rodul s-a sucoșit în Montreal, da, Calhel și camera mea ca o holmeore și parati, Montreal, da, cu rodul Tauidan, radcon la cartulat, cu rodul pe umne odi roci, ar jurnaliste, da, magismere, asve, mohta mea odi gasula, ce mi-ar tu lebi. Tu era talien, magali, momat ca ucan, clavi, momici era helși, vegar sunt ca gonebas carga, ragat me bindeva, da, cu zala da me carga helși, da, inspectorat ca ușui, camera s-a.
Jurnalistele ma procuratura și sarceli șeitanis, tumța sisclis amartis sacme arahitra, samukal cu sarceli conebis tazia nebișesahem, net gazeti jurnalistele ma moiges, tumța tanha net gazeti sangarise, tremde ardarit schula. Purgenatis Estortis Rahmor Bulis Hartmes Strasburg Shimidis Ivane Chihunez Romelits Ertiz List in Estortis Mantanas Martav Dogra Ertiz Elia Saschel Sichtis. Shinaras Hartmetas Amirist Chihunez Estout of Erulat Policialism Kulobashia than a show of the Tunsa Morganabit Policies in Arab the Lobis Daz Avisada, Susenutis Dazianabis to Sassamar Thomas at its early show. Chaudakish Adrachua she excludes. Momiting it had a specialist Rauden of Bazan Didiro. Ivane Chihunadze-ს აღიარებით იჩვენება შინაგან საქმეთა სამინისტრომ ზუსტად 1 წლის წინ მას შემდეგ გაავრცელა რაც საპროტესტო აქციის მონაწილეების პეტრაზმა ძალის გამოყენებით დაშალა. ოფიციალური ინფორმაციით ნინო ბურჯანაძის ესკორტის ავტომანქანა რომელსაც ჩიღვინაძე მართავდა პოლიციელს დაეჯახა. პოლიციამ ბრალდების დასამტკიცებლად ეს ვიდეო მასალა გაავრცელა. ცუტას ვერ ვიგზენდი მაგრამ როგორც ჩანს მე გავგარი ალბათ სარკე და დავაკარგინე წონასწორობა ამ პიროვნებას რომელსაც შემდგომ უკანა მანქანამ გადაუარა. Დაკავებულს ბრალად პოლიციისთვის წინააღმდეგობის გაწევაც წაუყენეს და 10 წლიანი სასჯელი შეუფარდეს. Სრული აბსურდია, ვინაიდან არანაირი წინააღმდეგობის საშუალება მას არ ჰქონდა, როდესაც იყო დაახლოებით 200-მდე პოლიციელი და თვითონ ეს სულ 7-8 ადამიანი გარბოდა და ისინი იჭერდნენ. Advocatist Kmit Sakmeshi Gamochina Motsmich Cheneba Romlis Mihadut as Axi and Partis Opistan Missul Chihuinaz as Policielebis Astikat Gauss Ortman. Im Gomaro Bashiro is Chaganebulum as Dibrala, Telosos Gamudero, Ki, Medavijahian Policies. My office is in Mohtais, Sutquat Policies, Mhridan, Sastiki Mukmedebebi, da, Damianet Romlebitamasu Urebden, the Darchat Stabich de Lebarom, Iva Mukles, Imitomrom is absolutely Usulum Gomaro Bashi, practiculat. Ucoașem de când ai oanes să strapăt dachmarebis mancani. Arăpășuași arări realurat. Da, ertiți elizis ruliat, sruliat oilat. Am tămat zac masez, șemarte bitari sacmaot, mă cred va pierde pțolos. Chihunadze amjamat 10 წლიან სასჯელს გლდანის საპრობილეში იხდის. Მისმა საქმემ სააპელაციო სასამართლოდან უზენაეში გადაინაცვლა. ეტაპი ფორმალობად მიაჩნია ჩიღვინაძის ოჯახს და ადვოკატს, რომელიც უკვე სტრასბურგის სასამართლოსთვის ემზადება. Სამხედრო აღლუმით ქუთაისში კურსანტების სახმელეთო ჯარების ქვედანაყოფები შეერაღებული ძალების მძიმე ჯავშან ტექნიკა, საარტილერიო სისტემები და საფრენი აპარატები. აღლუმის საქართველოს პრეზიდენტმა ჩაიბარა Kutaisidan transkhovebit dges Tbilisi samrecolo aghlumi gaimarta ekonomikuri tsinsulis samtavrobo gegma, romelits dges Mikhail Saakashvilma gaakhmovana sakartvelos samtseliatsatshi maghalganvitarebuli kveqnis statusu tsinasarmetqolebs. Kitris mtsnelidan titfrinavomde prezidentis mier dasakhuli evolutsiouri gza kveqanam strafat unda ganvlos da is mrecolobaze gadis Mikhail Saakashvili dges Rusavelis gamzirze damghit. Ხელნაკეთი საგნების მრავალფეროვნება სტენდებზე გამოფენილი კვების სამშენებლო და ფარმაცევტული ნაწარმი ავსებდა. ტანკლაზიკას, უპილოტო საფრენს, ქუთაისურ გერმანულ ძრავიან ტრაქტორს, საბჭოთა სერიული ნიშნის მქონე თანამედროვე ქართული ელმავნის მაკეტსა და ნაციონალური სიმბოლიკით გაფორმებულ მეტროს ვაგონს ნახველი თვალსაჩინო ადგილზე უნდა გაცნობოდა. გამოფენა თბილისის მერთან ერთად პრეზიდენტმა სააკაშვილმაც იხილა. დაუბრუნოთ ხალხს წმენა ქართული პროდუქტის მიმართ. Საწარმოო სიმძლავრეების გაზრდის პრობლემა ქართველი ბიზნესმენებისთვის ჯერჯერობით გასაღების ბაზარს უკავშირდება. მათივე განმარტებით მრეწველობა ნელი ტემპებით, მაგრამ მაინც წინ მიიწევს. Პრაქტიკამ, გამოცდილებამ და თვით შედეგმა წამლების ეფექტურობისამ ნელა საქართველოს მოსახლეობას და არამხოლოდ საქართველოსი მიიყვანა იმას რამდენ რომ საქართველოში დამზადებული არ ნიშნავს უხარისხოს. Სამრეწველო აღლუმზე მისული თბილისელებისთვის წარმოდგენილი პროდუქციის ხილვას არაერთგვაროვანი რეაქცია ჰქონდა. Აი, ხომ ნახე ის სასმელები, აი არა ალკოჰოლური სასმელები,
კიდევ რა ვნახეთ რა ისა სოკები უფრო მეტი რო იყოს უფრო უკეთესი იქნება ჩვენთან შექმნილი აქ სიახლე არაფერია ერთადერთი არის უდიდესი ფასები მეტი არა აქ სიახლე ის პროდუქტი რაც აქ არის ამჟამად აქ არის ეს არის ყველა მაღაზიაში და სუპერმარკეტში მე ახალი ვერ ნახე ის თვითმფრინავებიც რო არის მოჩვენებით თვითმფრინავებისაც ახალი არის ჩემი ქვეყნის მომავალი მე უყურებ ინდუსტრიულ ქვეყნად რომელსაც ექნება ასე განვითარებული სოფლის მეურნეობა ამიტომ ის რა დღეს არის ეს არის 15-20% იმ მომავლისა იმ პოტენციალისა გამოფენილი ნაწარმის სიმრავლის მიუხედავად ქართველი მომხმარებელი დიდწილად ისევ იმპორტზეა დამოკიდებული უმეტეს შემთხვევაში ჯერაც გვწევს უცხოური ნივთებისა თუ პროდუქტის შეძენა მსგავსად ამას ანთის ყოლოფისა რომელიც დღემდე იწარმოება საქართველოსთვის დღეიდან ქუთაისის საპარლამენტო ქალაქია პარლამენტის შენობა ისეთი დაჩქარებული ტემპებით აშენდა რომ საზეიმო სხდომის გახსნამდე რამდენიმე წუთით ადრე შუშების ჩასმა პრეზიდენტსა და პარლამენტის თავმჯდომარეს მოუწიათ უმრავლესობას პლუს ქრისტიან დემოკრატების სხდომაზე რეგისტრაცია 93-მა დეპუტატმა გაიარა. Უფრო დეტალურად რასული დღის შესახებ როდარ ჩაჩოა ისაუბროს, რომელიც ახლა ქუთაისში არ ნოდარ გამარჯობა. წავიდა. დღე ამწუთებში დეპუტატები ესწრებიან ქუთაისის თეატრში საზეიმო მიღებას, რომელიც პარლამენტის თავმჯდომარის დავით ბაქრაძის სახელით იმართება, მანამდე კი ისინი ესწრებოდნენ პირველ სხდომას საკანონმდებლო ახალ პარლამენტში, ქუთაისის პარლამენტში. დღეს დღევანდელ სხდომას ესწრებოდა მოწვეული სტუმრები, რომელთა შორისაც იყო საპატრიარქოს წარმომადგენლები, ასევე დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლები. დღეს სხდომაზე იმყოფებოდა უმრავლესობა სრული შემადგენლობით, ხოლო საპარლამენტო ოპოზიციის ნაწილი სხდომათა დარბაზში მოულოდნელობა ქრისტიან დემოკრატების გამოჩენა გამოიწვია, რადგან ისინი აცხადებდნენ, რომ არ დაესწრებოდნენ პირველ საზეიმო სხდომას, რომელიც ქუთაისში გაიმართებოდა, თუმცა მათ ეს გადაწყვეტილება შეცვალეს და ისინი სხდომას დაესწრნენ დღევანდელ სხდომათა დარბაზში მოვიდნენ და მათ პრეზიდენტისგან ერთგვარი საჩუქარიც კი მიიღეს, ეს იყო უსაფრთხოების ჩაფხუტი. სავარაუდოდ პრეზიდენტმა ეს საჩუქარი მათ გაუკეთა იმის გამო, რომ ისინი პარლამენტის ამ სხდომაზე არ დასწრების მიზეზად თავდაპირველად აცხადებდნენ იმას, რომ პარლამენტის შენობა იყო დაუსრულებელი და უსაფრთხოების ზომები იყო დაცული, რაც შეეხება პარლამენტის შენობა არის მართლაც დაუსრულებელი, როგორც თქვენ კარტში ხედავთ დასრულებულია მხოლოდ და მხოლოდ ფასადი და სხდომათა დარბაზი, სადაც დღეს პირველი სხდომა გაიმართა, თუმცა ამას საქართველოს პრეზიდენტისთვის ხელი არ შეუშლია, რომ დაუსრულებელი პარლამენტის ტრიბუნიდან ქვეყანაში განხორციელებულ რეფორმებზე ესაუბრა. შევკავშირეთ ქვეყანა ახალ ინფრასტრუქტურულ პროექტებით, გაუმჯობესეთ გზები, გაუწმინდეთ ქვეყანა კორუფციისა და კრიმინალისგან, გაუმჯობესეთ ბიზნეს გარემო. არის ხალხი, ვისაც უნდა არჩევნების კი არ ემზადება არჩევნების გამოსაყენებლად იმისათვის, რომ ქვეყანა ჩამოაშორეს განვითარების გზას, იმისათვის, რომ შემდგომი სამიტი არ გახდეს ნატოს გაფართოების სამიტი საქართველოს მიმართულებით. რა თქმა უნდა, მათ ამის დავალება აქვთ მიღებული, ჩვენ ეს კარგად ვიცით და ისინი ამაზე მუშაობენ. წავიდა. დღეს პრეზიდენტმა ერთ საათიან გამოსვლაში რამდენჯერმე ახსენა ოპოზიციის ნაწილი და ისინი მოიხსენია როგორც მტრების ერთი გუნდი, რომლებიც არჩევნების გზით ცდილობენ ხელისუფლების შესვლას, თუმცა ქვეყნის პირველმა პირმა ვერდიქტი აქვე გამოუტანა და არჩევნებამდე ექვსი თვით ადრე განაცხადა, რომ ამას ისინი ვერ მიაღწევენ და მათი შრომა არის ამაო. ჩვენ ვიცით, რომ საქართველოს მეზობელმა ჩვენი არჩევნების პარალელურად დანიშნა ძალიან დიდი სამხედრო სწავლებები და შეეცდება, რომ ამ სწავლებებს მიცეს საბაბი იმისათვის, რომ არჩევნების პერიოდში რაღაცა მოიმოქმედოს მისი სარუკვარი მიზნით საქართველოს ხელისუფლების დამხობის ვასალში. ჩვენ ეს ყველაფერი ვიცით. მაშასე ასე დასრულდა, შეიძლება ითქვას, პირველი დღე ახალი პარლამენტის, პირველი საზეიმო სხდომის პირველი დღე. დაველოდოთ მოვლენებს და დაველოდოთ იმ მოვლენების განვითარებას. გაუმართლებს თუ არა თავად ადგილობრივ ქუთაისლებს ქუთაისში პარლამენტის გადმოტანა იმ იმედებს, რომელიც ეხლა აქვთ, რაც შეეხება თავად დეპუტატების ნაწილმა კი დღეს იმედი გამოთქვეს, რომ ისინი მომავალ პარლამენტში კანონშემოქმედებით საქმიანობას დაუბრუნდებიან ამ სხდომათა დარბაზში. მადლობა, ეს იყო ნოდარ ჩაჩუა ქუთაისიდან.
Eterși ახალი ცხრაზე განვრცობთ რამუშობას. ბოლნისიდან თბილისის მიმართულებით სამარშრუტო ტარსებით რა დაადრილება დილიდან შეუძლებელი იყო. Მიზეზი ის რაფრთხილება გახდა, რომელიც მძღოლებმა ადგილობრივი მუნიციპალიტეტის დარ მიიღეს. Ქართული ოცნების დმანისის ორგანიზაციის თავმჯდომარე ნურიტა ბარბათაძე შეზღუდვას 27 მაისს დარერმელ არციას უკავშირებს. Bolnisis municipalitetidan Tbilisis mimartulebit samarshuto taksebis gadaadgileba dilidan sheudzlebeli iqo. Mizezi is gaptkhileba gaxta, romelits mzgholebma adgilobrivi municipalitetisgan miiges. Akzalvis shesakheb saobrobs Bolnisis erteti sadguris koordinatori, romelmat vinaobis gamkhela aris surva. Ro moividene marshutkis mzgholebi mitkhres ro isa, makvia, gaguaptkhiles u sakhlebshi daiareso chventan da gaguaptkhiles ro khval artserti artsakhvalto. Quali din dreze gama putrilesc kidero, saher tot arcerti marșutka, arcerti ardilis, arcagamus reisi argaketi de bau. Shabat kura tasuni baurchest, manishi mumushave microautobusis psolepsat, tenderci gama jobulishepases directoriat schadeps, rom actalus tendakashirebit kaptrileba arabiskan miuhia, misit kmitsa marșuto taxeps, trest dat genilikan rikitunai mushavat. Me kaptrileba, gerti arabiskan arbiha. Saher tot disit piro nebau. Ai, vigat sam rugam aptkhilos, mașin is unda shevasrulo vins aptkhilebs. Rogorc gzavrebi amboben transportis gamochenas mtel dghis ganmalobashi elodnen. Dilas gamovedi 10 saati iqo sakhlidan da ro chamovedi vikitkhe khalkhi idga ik gacherebastan da shevekitkhe ra tu aris tko transporti da ara u ar iknebao gadaketiliao tbilisi u arushebeno. Შეზღუდას 27 მაისს დაგეგმილ აქციას უკავშირებს ქართული ოცნების დმანისის ორგანიზაციის თავმჯდომარე გოგიტა ბარბაკაძე. როგორც ყოველთვის ცდილობენ ხალხის დაშინებას, შეშინებას, რაც თავის შედეგს გამოიღებს და ოქტომბერში ყველა თავის სათქმელს და სიტყვას იტყვის. Liberalis mier gavrtselebuli informatsiit Kakhetis zogierti rayonidan Tbilisis mimartulebit 28 maisis chatlit samarshuto taksebi ar imozdraobs, radgan mzgholebma shesabamisi gaptkhileba politsiis adgilobrivi sammartveloebidan miiges. Holt Tbilisi koalitsia kartuli otsnobis khalkhmravali manifestatsia da dirmeli shetreba dghis 3 saatze tavisuflebis moidanze idermeba. Raselian koalitsiis liderebi khvalindeli dghisdan da rodoria samomavlo dermebi metskhretxis shetitkhobs dghis pirdaper etershi upasukha Bidzina Ivanishulba. Koalitsiis liderma dghis im sakitkhobzets isaobra rats sazogadoobis interesi tsos. Me moutsodebdi sakartvelos mosakhleobas rom nu eshiniat. Me mgoni rom shishi ki ara tavari problema, tavari problema mains aris ndoba. Am dobis niște vizuale, am dedicat și dau cu sacartolos, mosahle ubași, dar mi-am gonit rom, procese bi ucoi se mim din are obs rom, scheli suple basat, ucoi nagle vizuale ar ceva, ma se tidize tova muahtino. Și în hvalid în dat trebuie, mi-am hvalid tris, tidie medim ox rom, zalean de urimova, tbiliseli, tidza la svaciu nept, esari serterti, tu ai tugnebaut, ai ciunim hridan, tahmare basasat, tu ai mimititit, tu ai mimaniș nept, ai să arun, ce nu de ertă davdgeta, didița la vaciunut. Ახალი მემარჯვენეები დან ქართულ ოცნებამდე დავით სარდანელიძე კოალიციას უერთდება. პარტია სტოვებრადრან მინდა ქვეყნის შენებაში პატარა არგური მეცდავდო აღნიშნა სარდანელიძემ ტელეკომპანია მაესტროს პირდაპირ ეთერში. ის არ გამორიცხავს, რომ მიღებული გადაწყვეტილების გამო მას როგორც სატრებულოს თავმჯდომარის მოადგილეს პრობლემები შეერთნას, თუმცა აქვე დასცენს, რომ ეს ყველაფერი გააზრებული აქვს და პრობლემების არეშინია. David Saganelidzis gadaqvetilebas akhali memarjoneebi kritikulat shekhvden. Memarjoneebis erteti lideris Manana Nachrabias mosazrebit qopilma tanapartielma arastori politikuri nabiji gadadga. Ცხადია, მისი ხედვა ჩემი აზრით არასწორია, შესაბამისად შეიძლება მისი ხედვა იყოს, ჩემს მიმართ არასწორი. Სწორსა და არასწორს განსჯის საქართველოს მოსახლეობა ამომრჩეველი 2012 წლის ოქტომბერში, როდესაც გააკეთებს არჩევას. Manana Nachrabia არ გამორიცხავს, რომ ყოფილმა თანაპარტიელმა ქართულ ოცნებაში გაწევრიანების გადაწყვეტილება კოალიციის წევრებთან შეხვედრისა და შეთანხმების შედეგად მიიღო. თავად დავით საგანელიძე არ უარყოფს, რომ ქართული ოცნების მხრიდან შემოთავაზება იყო, თუმცა საბოლოო არჩევანი ბიძინა ივანიშვილის ტელეკომპანია კავკასიაში გამოსვლის შემდეგ გააკეთა. Საკრებულოს დეპუტატი ყოფილი თანაპარტიელების პოზიციას კი სრულიად ბუნებრივს უწოდებს. Ჩვენ სხვადასხვა პოლიტიკურ პლატფორმაზე ვდგევართ დღეს. Მათ აქვთ გარკვეული ხედვა, მე ჩემეული ხედვა და ეს ხედვები დიამეტრალურად განსხვავდება ერთმანეთისგან. Ბუნებრივია, მათ შეიძლება არ მოსწონთ ჩემი გადაწყვეტილება,
და გააკრიტიკეს, ისევე ბუნებრივია მე არ მომეწონა მათი გადაწყვეტილება და მათი ხედვა და შესაბამისად იმედო მას დავტოვე მე ის თანამდებობების. ქართული ოცნება საგანელიძის არჩევანს მიესალმება. როგორც კოალიციის ლიდერმა მანანა კობახიძემ აღნიშნა, მისთვის განსაკუთრებით სასიამოვნო ფაქტია, რომ ყოფილმა მემარჯვენემ გადაწყვეტილება ივანიშვილის ტელევიზიით გამოსვლის შემდეგ მიიღო. ასეთი გადაწყვეტილება, რა თქმა უნდა, მე როგორც პარტიის თავმჯდომარეს უნდა მახარებდეს და ზოგადად ქართული ოცნებისთვის რამდენი ადამიანი სწორ გადაწყვეტილებას მიიღებს და სწორად მიხვდება რა სურს რეალურად ბიძინა ივანიშვილს ამ ქვეყნისთვის, ეს იქნება მხოლოდ მისასალმებელი. ქართული ოცნების ახალი წევრი 27 მაის წინა საარჩევნო კამპანიის დაწყებისადმი მიძღვნილ აქციას შეუერთდება. ჩხაროწყუში ქართულ ოცნებასთან დაკავშირებულ პირებს სამსახურიდან ათავისუფლებენ, მეტიც მათგან მოითხოვენ რა თავისუფლების შესახებ განცხადებები თავად დაწერონ. პოლიტიკური ნიშნით მოხსნილებს შორის არ როგორც რამდაობის, ისე აგრარული ბაზლის დაცვის თანამშრომელი ქართული ოცნებას ეწოლის ფარტების შესახებ ინფორმაციას არასამთავრობო ორგანიზაციებს მიაწვდის. ქართულ ოცნებასთან თანამშრომლობის გამო ჩხოროწყუში საჯარო დაწესებულებებსა და კერძო სექტორში დასაქმებულებს ათავისუფლებენ. Piaci Ramova, 1 aprilie, Chorotskus municipalitetis gamgeobis soplis meurneobis ganvitarebis samsakhurs khemzvanelobda. Amibara gamgebelma da meumneba rom tken arkhalso sainimedo da sando pironeba da unda dazeroto ganzkhadeba. Chemi meuglis zma shtabis uprosi akhlav tak da am sakitze zankhshirat khonda dava. Სატელეფონო საუბარში გიაცი რამუაზეც ეწოლას უარყოფს ჩხოროწყუს გამგებელი მერაბ შელია. მე არავინ არ გამინდაუზუღლებია განცხადება დაწერა და დავიდა. მეტი კომენტარი არ იქნება. სამსახურიდან გათავისუფლების შესახებ განცხადების დაწერა აიძულეს გიგლა მორგოშიასაც. ის ჩხოროწყუს აგრარული ბაზრის ღამის დაცვაში მუშაობდა. დღისით კი ქართული ოცნების გაზეთებს ავრცელებდა. ერიდებაო შენიო, მაგრამ ასე და ასე დამავალესო და უნდა წახვიდეო ჩემს მამამის გიგლაო. Ხოვო, რო შენს პრობლემებს ნუ შეიქმნიო და ჩვენს ნუ შეგიქმნით. აგრარული ბაზრის დირექტორმა ოლეგ ჩალიგავამ ზეწოლის ფაქტი კატეგორიულად უარყო. თვითონ დაწერა განცხადება აგერ არის. და კომენტარი რა შუაშია, ნახეთ განცხადება აგერ არის. დაშინების მოსკედისა და ზეწოლის ფაქტებზე ქართული ოცნების ჩხოროწყუს შტაბი უახლოეს მომავალში არასამთავრობო ორგანიზაციებისთვის ინფორმაციის მიწოდებას გეგმავს. Მოსტროში რომან დუმბაძის მკვლელობის ფართან დაკავშირებით საქართველოში სხვადასხვა ვერსიები ვრცელდება. ყოფილი გენერალი და ბათუმის 25 ბრიგადის მეთაური 21 მაის სახლთან ახლოს რუბლოვსკაიას გზატკეცილზე მოტოციკლეტიდან დაცხრილეს. დამნაშავეები მიიმალნენ, დაჭრილი ადრილზე გარდაიცვალა. Roman Dumbadzis მკვლელობის გამოძიებას რუსის სამართალდამცავები აწარმოებენ. Გამოძიების დასრულებამდე საკუთარი ვერსია აქვს ყოფილ პატიმარს, თამაზ ბაკურაძეს, რომელიც საკანში გარკვეული პერიოდის განმავლობაში Roman Dumbadzesთან ერთად იჯდა. ბაკურაძე ფიქრობს, რომ საქმეში ქართველი სპეცსამსახურების ხელი ურევია. გამოვრიცხავ აჭარულ კლანს, იმიტომ რომ აჭარულ დიასპორასთან თუ ჩვენს წარმომადგენლებთან მას ძალიან კარგი ურთიერთობა ჰქონდა. ერთადერთი ვისთვისაც რომან დუმბაძე მიუღებელი ფიგურა იყო, ეს საქართველოს ხელისუფლება. 2004 წელს საქართველოს ცენტრალურ ხელისუფლებასა და აჭარის რეგიონის ხელმძღვანელობას შორის დაძაბული ურთიერთობების დროს რომან დუმბაძე ცენტრალურ ხელისუფლებას გაემიჯნა. მას 17 წლის თავისუფლების აღკვეთა მიუსაჯეს. გარდაცვლილის ადვოკატი აცხადებს, რომ სასამართლომ გენერალ სასჯელი უკანონოდ შეუფარდა. Მე ვფიქრობ, რომ დაკავება მაინც იყო უკანონო, ჩვენ ამაზე ვისაუბრეთ სასამართლო პროცესების მიმდინარეობის დროსაც. შექმნილი ვითარებიდან გამომდინარე, მაშინ ასეთი გადაწყვეტილება იქნა მიღებული. 2008 წლის აგვისტოს ომის დროს გენერალი დუმბაძე რუსულმა მხარემ 12 ქართველ სამოქალაქო ტყვეში გაცვალა, რის შემდეგაც მას რუსეთის მოქალაქეობა მიენიჭა. ყოფილი გენერლის თანასაკნელი განმარტავს, იმის გამო რომ ბრალეულობის დამამტკიცებელი სამხილი არ არსებობდა, სასამართლომ სამოხელეო დანაშაულის მუხლი შეუფარდა. მე მინდა ესე იგი ხელისუფლება გავაკრიტიკო და მათ შორის საინფორმაციო საშუალებები, ვინც ამბობს, რომ რომან დუმბაძე იყო სამშობლოს ღალატისთვის გასამართლებული. ეს არის შეცდომა და მიზანმიმართული შეგნებული პროვოკაცია. დუმბაძე ბათუმში დაკრძალეს. ის რამდენიმე დღის წინ მოსკოვში მოკლეს.
Endurit schiță gamartul concert, zaromelis damul, ide blobis dresmiet, unama ureblis mi-o anazurde, disgram de obismieri, organizabili de dapine sebuli. Samarelus municipalitatea bident concert zamit, esageramus, sam sahure, bidestrolis mosaulebi, concert de gușin, sam șausa, tepșigai martatum, samis mi-o fedavat, sam sahure bident, astrole bident concert de desestrebat, oela draat, avisuples. Sorti disarabulus, tam zdomarem, levant, angerim, ma ureblis, da de saponat, upasu autobus, abistis, biuget, identan, habis gamu opaze sau bari arisurba. Tel mosahle vacai, samigri vacai, sacatul vacai. Engurii schita. Arăbita da finanțe, arăbita da finanțe. Arăbita da finanțe, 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 საზღვართან იმართება ესეთი ღონისძიება წამოვედი დიდი სიამოვნებით სკოლიდან გამოგვიშვეს. Turistul zona გამოცხადებულ თბილისის ფიჭვნარში მშენებლობა 2010 წლის სექტემბერში დაიწყო. Მაშინ პრეზიდენტმა ქართველ და უცხოელ ინვესტორებს ფიჭვნარის ტერიტორიაზე სასტუმროების აშენების სანაცვლოდ უფასო მიწისნაკვეთები. Კომუნიკაციების ტორპოსებამდე უსასყიდლოდ მიყვანა და მოგებისა და თონების გადასახადისთან 15 წლის ვადით გათავისუფლება დაპირდა. დღეს ამ ტერიტორიაზე მხოლოდ 3 სასტუმროს მშენებლობა მიმდინარეობს. Prezidentul inițiativei Kobuletis Pichnaris teritoriaze 27 sastumro da sva shenoba nagebobebi unda ashenebuliqo. Mikhail Saakashvilis inițirebul proiect moținaghmdegebi tavidanve gamoučinden. Arkeologebi teritoriaze samushaobis daqebas ecinaghmdegebian da amas Kobuletis Pichnaris istoriuli mishnolobit khsnian. Ak arkeologiuri gatxebi mimdinarobs 50 tselze meti. Da is ras moxta Pichnarshi. Zalien Samtsokhvaro pakti mașin va protestebdi da gvachkharebdin ori tvis ganmalobashi zlvis movasarit im monakvetebis shesavla. Prezidentis inițirebuli proiectis tsarumateblobaze saobroben khelisuflebis oponentebi. Mati ganmartebit proiekti mkholod PR-is natsili iqo da dges Kobuletis Pichnarshi mkholod gatkhreli teritoria darcha. Samtsokharot rasats khelisufleba kpirdeboda is ar shesrulda ik arashenda 20 akhali sastumro ik ver dasakvda mosakhleoba. Samagirot, განადგურდა unicaluri ძეგლი და ხელისუფლების CGU-tit, ხელისუფლების CGU-tit, მე ასეთ შეფასებას მივცემ, რომ რახან მათ თქვეს უკან აღარ დაიხიეს. Მიუხედავად იმისა, რომ პრეზიდენტმა ინვესტორებს მიმზიდველი წინადადება შესთავაზა, აჭარის ფინანსთა და ეკონომიკის სამინისტროში ამბობენ, რომ ტერიტორიაზე სამუშაოებს ჯერჯერობით მხოლოდ ორი კომპანია აწარმოებს. ამჟამად შენდება სამი სასტუმრო, აშენებს ორი კომპანია. Am perioadă de activuri organizate în Angulă Targov, sub sam compania asta nu e din are o smulă parakeba, sunt cerilobit hasiat, cerilobit araux, sunt reprezentatori hasiat, sunt din are o sax, mega norte, sam șoibi, matantura, stava sub sahencipo. Economicii sa ministroși imedovne berom sa zuau turistului zonis ca activuri va stane tat cobulet ispicinari, investorta uretrebi centru și plaumo ecceva. Slier Matarish Halma da set om Telavis Rajonis randomime sopeli da azarela gransar utrabit mzime bromare oba sopel sanioreși, sedat mtliene da zien da sasoplo same urne o savargule bi da hehilis bagebi. Da hoțilie și neuri prinuri da net urda vei nehebis titis dan vik ene buzaral sopel stramde oba și șertmili specialul omisia drăzdili da netulis. Tumca mi igreb storast itis dan da azarele boli mosahle oba da hmare bas gergerobit ucnobie set ort ahetis regioși da ahlobit ucnobit ucnobit 20 წუთი მაინც იყო სიტყვა, იმის თანასიტყვა მოდიოდა და წვიმა რო არასდროს არ მახსოვს ესეთი რაღაცა. Ცოტა რომ გადაიღო, წამოვედი, იმ ხელა წყალი მოდიოდა, ეს ეზო სულ სავსე იყო, ღვარი იყო, სულ შავად მოდიოდა წყალი. Შემოვედი და ნახე ეს წიწილები გაბნეული, ქათმები დახოცილი, აი იქით ხარეს, პატნის ქვეშ ყოფილა დაბუდებული ეს ქათამი, ორი იმდენი იქ აყრია, მაგრამ ტალახია და ვერ გამოვიყვანე ისინი. ცაილახლურტებიღა, აღარც ფოთოლი აღარც და აი აქ ბოსტანი ქონდა პომიდორს დახედეთ რასაგავს. Სუნთრად წავალეკილი არის, ეს მე ვეღარ გამოდგება, უნდა ვიყიდოთ ისევ ჩიჩილები და ახლდან უნდა ვურგოთ. Არ გვაქვს ელექტროენერგია, როცა არ გვაქვს დენი, არ გვაქვს წყალი. Სოფელი ვარ ძალიან ცუდ ყოფაში, მარტო დღეს არა, სტიქია სანიორეში საერთოდ.
Tahotskoci Mendinare Moule Nebisesa, Pakistani, Belarusi, Decineti, Șerta Bulistata, Biscolos, Adamieni, Suplebe, Bizdatsu, Sandarishi, Esprogna, Bidansa, Kutrabitra, Adreditis. Șerta Bulistata, Bisahom, Tipo Departament, Ismoxane, Bas, Iran, Elimbi, Atsat, Muben, Rostate, și Atshadeben, Șerta Bulistata, Bisakutari, Probleme, Bizdata, Parvas, Schwartferne, Bisharzet, Stilops. Șertebul statului Bisahom, Tipo Departament, este Andariș, Standard, Oșirabit, Oficialul Petis, Contraargument, Ebiop, Șinetis, Mtarubam, Specialul Andariș, Momze, Desadet, Saubari, Adamieni, Suplebe, Bizdar, Vavișe, Sahab, Șertebul statului. Oficialul Petis, Tricabit, New York, și Poliția, Dait, Ave, Wall Street, este Arcis, Monet, Ilebis, Ineagder, Zalad, Obas, Mimerta. Washington, Patriot, este Anonit, Mihabit, Statep și Internet, și Sutam. Dimitri Medvedev, Rusetis, Martveli Partii, Sedzina, Rasie, Sams, Domare, Dahrelu, Baze, Medvedev, Concurenti, Arkau, Data, Is, Absolut, Orium, Braules, Obita, Ircies. Acum, de aici, Vladimir Putin, Sertava, Dresor, Rusetis, Prezident, Vau, Šišuobi, Sapčo, Šemadrelu, Bada, Aptrica. Edina e Rasia Shekrebaze, rusetisi prezidenti da premier-ministri, tradiciulat ertat gamoștine. Chtoma smartveli elitis sruli shemadgenoba esrebuda. Partiis tavshdomare Medvedevis archevis shemdeg, pirvelma darbas Vladimir Putinma mimarta. Soplio practica și asetirea Marsebos. Rodesat Sahamzimos Metauri Zarmodges Martol Partias, mas parlamentul sumeule soba sa calandă cu inițiativa pentru Pahar Sucers. Soret Amitom Mivici nebate Vladrom, rusetis premier-ministri Dimitri Medvedevi Partiis lideri Gamhtariko. Შეხვედრაზე მართველი პარტიის ახლადარჩეულმა თავმჯდომარემ რეფორმების გატარების შესახებ საუბრა. Მედვედევი პარტიის შიგნით არჩევნების ჩატარებას გეგმავს. Პირველ რიგში მადლობა მინდა გადაუხადო ვლადიმერ ვლადიმერისძეს ამ შემოთავაზებისთვის. Ყოველთვის ერთ გუნდად მუშაობთ. Ჩვენ საერთო მიზნები და შეხედულებები გვაქვს. იძინა ერასია რეფორმებს გააგრძელებს. ჩვენ წინაშე სერიოზული ამოცანები დგას. Medvedevis partiis tavshdomare tarchevis miuchedavat, shekhvedris dros Edzina Rosebi mokmedi prezidentis partiur sizliereze saubrobne. Vladimir Putin, partii sakmianobaši aktivurat miirobs monatsileobas da es tsalian mishnolovania, magram Medvedevis mosla partii sakmianobas gaumjobeseps. Khshirat khdeba, rodisats partias khemzvaneloben iseti pirebi, romlebsats tskhovrebaši araferi gauketebiat, romlebsats ubralot khalkstan komunikatsiis unari ar gaachniat da mkholot lentebis gachra sheuzliat. Aseti khalki rtuli gamostis chabarebas ver shezlebs. Dresve Vladimir Putinma koeqnits ushishroebis sabchos shemadgemoba daamtkitsa. Mudmivi tsevrebi Dimitri Medvedevi, Kremlis administratsiis uprosi Sergei Ivanovi, tadotsvis ministri Anatoli Serdzhukovi da zalovani strukturebis randomne tsarmomadgeneli gakhtne. Vaticanidan saidumlo dokumentebis datanis braldebit papis piradi msakhurtuprosi daapatimres. Italiuri medis informatsiit 46 tsilis Paulo Gabrielma konfidentsialuri masalebi matchoris Benedict XVI da Washingtonshi Vaticanis elchis piradi tserilebi moipova. Saidumlo dokumentes Gabrieli jurnalistebs atsvida. Tidi Britanitidan 305 წლიანი კავშირი შეიძლება დაერღვეს შოტლანდია დამოუკიდებლობას ითხოვს. თავისუფლების მოსაპოვებლად შოტლანდიის პირველმა მინისტრმა ალერ სალმონდმა კამპანია დაიწყო, რომლის სახელწოდება არის დიახ შოტლანდიას თავისუფლების მოსაპოვებლად რეფერენდუმი 2014 წელს გაიმართება. საბოლოო დამოუკიდებლობის მოპოვებას კი შოტლანდიელები 2016 წელს გეგმავენ. Tu parlament შეუძლია განათლების სისტემა მართოს, რატომ არ შეუძლია უხელმძღვანელოს ეკონომიკას. Tu ენდობიან შოტლანდიის ჯანდაცვის სამსახურს, რატომ არ უნდა იყოს შოტლანდია წარმოძენილი საზღვარგარეთაც. Ჩვენ შეგვიძლია ჩვენი ქვეყნის დაცვა. Cineci sartroizor gremis automobilul hitzdaeja ha incidenti samsahualit adrebi sametal ureo video cameram da apirsira. Ahladașenebuli peșenebeluri, homaldi hidis litonis construcția sartroamulit amoidușam tchovișede da tremam cire da zieneba miro. Tutfulele bismut ita bitaja ha bistros hidima mozraoba daic ordinatori homaldi smșenebloba ormuc da 3 milioane dolari daic da sartroizor grems ata semetim zauris da dagoana șeuțlia. Საქართველოს დამოუკიდებლობის დღესთან დაკავშირებით თბილისში დილიდან სხვადასხვა ღონისძიება იმართება. პროგრამაში ჩართულია ყველა თაობის წარმომადგენელი. ქართული ფოლკლორული ანსამბლების სიმფონიური ორკესტრი, პანტომიმისა და მოძრაობის თეატრის წარმომადგენლები, საბავშვო სტუდიები, მხატვრები, ილუზიონისტები და დიზაინერები დილიდან საზეიმო განწყობას უქმნიდნენ თბილისელებს. დასმითი ნაწილი მარჯანიშვილის მოედანზე გაიმართება. კონცერტში მონაწილეობას ევგენი მიქელაძის სახელობის სიმფონიური ორკესტრი და სოხიშვილების ნაციონალური ბალეტი მიიღებს.
გილოცა დამოუკიდებლობის დღეს. ასეთ მხიარულმოც დაიწყო დილიდან დამოუკიდებლობის დღის აღსანიშნავი ღონისძიებები რუსთაველის გამზირზე. მთელი დღის განმავლობაში მოედანზე წარმოდგენილი იყო თემატური ღონისძიებები, პროგრამები ბავშვებისთვის, ხალხური შემოქმედებისა და ქალაქური სიმღერის კონცერტები. Ასავა შეფაცა 1 საათიანი პროგრამა იმღერა. ჩვენ რეპერტუარიდან შევასრულეთ თითქმის ყველა სიმღერა. ხევანდელ დღეს ვულოცავ სრულიად საქართველოს და ძალიან დიდი პატივია ჩვენთვის თეატრალურ კვარტეტისთვის, რომ გამოვიდეთ და რუსთაველზე მივცეთ სოლო კონცერტი. 9 აპრილის პარკში წელს უკვე მეორედ გამართა ყვავილების ფესტივალი, სადაც დეკორატიული მცენარეების ნერგები, მრავალწლოვანი ყვავილები, აივნებისა და ტერასების გასაფორმებელი მცენარეები 100-მდე კომპანიამ და კერძო კოლექციონერმა წარმოადგინა. Chem pirat colecției წარმოდგენილია ძირითადად ოთახის მცენარეები, რაც შეიძლება ოთახის პირობებში რომ კონდეს და გავზარდო. Მოგზამდეთ ყველა გოგოები. Ესეთი ლამაზი კაიგულები შეგიძლია რა გააკეთოთ და მიიღოთ მონაწილეობა ჩვენ ყვავილის ფესტივალში. Მოსწავლე ახალგაზრდობის სასახლის წინ ქართველი დიზაინერების ჩვენებები გაიმართა. სიმფონიური ორკესტრი უკრავდა ვარდების მოედანზე. Აგრეთვე პანტომიმისა და მოძრაობის თეატრის მსახიობებმა წარმოდგენები გამართეს. Республиკის მოედნიდან, თავისუფლების მოედნამდე და შემდეგ ისე უკან კარნავალით გავიარეთ. Ცოტა ვიხმაურეთ, მაგრამ არ შეგვიწუხები არა, პირიქით გავახარეთ, ბედნიერი გავხარეთ ერი. 2012 წლის 26 მაისის თბილისური ღონისძიებების დასკვნითი კონცერტი მარჯანიშვილის მოედანზე გამართება. დაახლოებით 16 ცეკვა შესრულდება, რომელშიც ერთდროულად მონაწილეობას მიიღებენ სუხიშვილები, სუხიშვილების მუსიკალური თანხლები ანსამბლი და მიხელაძის სახელობის ეროვნული სიმფონიური ორკესტრი. Პირველად ხდება საქართველოში ის, რომ ფოლკლორული ანსამბლისთვის დაუკრავს ცოცხალი ორკესტრი, დირიჟორი იქნება ნიკოლოზ რაჭვერი, ეს გახლავთ თბილისის სიმფონიური ორკესტრი, სუხიშვილების ნაციონალური ბალეტი იქნება დღეს სცენაზე, სპეციალურად ამ დღისთვის, დამოუკიდებლობის დღისთვის შექმნილი პროგრამა იქნება. Კონცერტი დაახლოებით საათნახევარი გაგრძელდება და მასში მონაწილეობას ფოლკლორული ანსამბლი ლაშარიც მიიღებს. Ასე იყო რასული დღე და მთავარი თემები მეცხრე არხის ეთერში. ხვალ დღის პირველი საათიდან ახალ ამბებს ნათია ლაზაშვილი გარდასმოთ მე ორ შაბათამდე გემჯდებით. Მშვიდობიან ღამეს და სასიამოვნო პირად დღეს გისურვებთ. ნახვამდის.